მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენს წინაშე ვარ აი ამ ჩემი კლასიკური ტაროთი დღეს. ეს არის პირველი ტარო, რომელიც სულ თავიდან ავიღე ხელში, აი ეს ტარო. ეს არის პირველი დასტა. და სხვადასხვაგვარად ამბობენ, რომ რაც უფრო ნამუშევარია ტარო, მით უფრო ზუსტია. ასე რომ დღეს გავშლი აი სწორედ აი ამ ტაროს, კლასიკურ ტაროს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისთვისაც გაჟღერდება ეს ინფორმაცია, ვისთვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. დღეს ვისაუბრებ ასეთ თემაზე: როგორ ხედავთ სამყარო ეხლა და როგორ გიცავთ თქვენ? რისგან დაგიცავთ მომავალში თქვენი სამომავლო ჩანაფიქრი და გეგმები? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ხუთ პოზიციად. Ხუთ პოზიციად. პირველი. როგორ ხედავთ თქვენ? მეორე. თქვენი სამოქმედო გეგმა. მესამე. თქვენი მფარველი ძალები. მეოთხე. გეგმა წარმატების თუ მარცხის მომტანი. ანუ რასაც თქვენ გეგმავთ, თქვენთვის მარცხის მომტანია თუ წარმატების? ნახოთ. მეხუთე. რას გირჩევთ ტარო? აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. პირველი. თქვენ ეხლა როგორ ხედავთ? თქვენ ეხლა რა ხდება? რაღაც ფიქრებში ხართ. ფიქრებში ხართ, თითქოს რაღაცას ნანობთ. თითქოს რაღაცაზე გულიც წდებათ. ტაიმაუტი გაქვთ აღებული. გინდათ თუ არ გინდათ, აი ამ მდგომარეობაში ხართ. არაფრის კეთება არ გინდათ, მხოლოდ გინდათ ფიქრი. ამჯობინებთ განმარტოებას და ამჯობინებთ, რომ არავისთან არ ქონდეთ კონტაქტი. აი ესე გინდათ ეხლა. ესე ჩანს თქვენი მდგომარეობა, სულიერი მდგომარეობა. მეორე. თქვენი სამოქმედო გეგმა ვნახოთ. თქვენი სამოქმედო გეგმა. თქვენ აპირებთ. თქვენ აპირებთ, რომ აი ამ ძველი გზით აღარ იაროთ და რაღაცა შეცვალოთ თქვენ ცხოვრებაში. ანუ კურსი უნდა შეიცვალოთ. ძალიან კარგი. მეც მაგას არ გეუბნებით ყოველ ვიდეოში. როცა გზას არ მოაქვს თქვენთვის ბედნიერება, როცა ბარიერებით სავსეა, ეს არ არის თქვენი გზა. ამიტომ უნდა შეცვალოთ, რაღაცა უნდა იღოთ, რაღაცა ცვლილებების პერიოდი უნდა დაიყენოთ. და არის კიდევაც. აი ეს ფიქრი მიგიყვანთ ჭეშმარიტებამდე. თქვენი აქტივობა ჩანს, თქვენი აქტიურობა და სურვილი, რომ რაღაცნაირად თქვენი პოტენციალი გააქტიუროთ, თქვენი შესაძლებლობები გააქტიუროთ და შემოუძახოთ საკუთარ თავს, რომ ისე არ შეიძლება, რომ იმ კურსიც სიარული თქვენ არაფერს არ მოგიტანთ, ხო ესეა? ამიტომ იმოქმედეთ, შემოკარგებო. შემდეგ მესამე. თქვენი მფარველი ძალები. თქვენი მფარველი ძალები. ნახეთ. უზარმაზარი. ღვთისმფარველობა. ღვთისმფარველობა არის უზარმაზარი. შეგიძლიათ თამამად იმოქმედოთ, შეგიძლიათ ნაბიჯები გადადგათ, აი დარწმუნებული იყავით, რომ თქვენი ნაბიჯები მოგიტანთ წარმატებას. ამას წინასწარ გეუბნებით უკვე. ჯერ ხომ არ დაგვიმთავრებია, მაგრამ ეს ისეთი ინფორმაცია მოვიდა, რომ დარწმუნებით გეუბნებით. შეგიძლიათ იმოქმედოთ თამამად. გეგმა წარმატების თუ მარცხის მომტანი. ნახოთ, რასაც თქვენ გეგმავთ. შევხედოთ, აბა, რას მოგიტანთ თქვენ? მარცხს თუ წარმატებას? აქ ჩანს ისევ რაღაცა, აი ცოტა ამ ფიქრებისკენ მიდრეკილება. ფიქრები, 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 დეპრესიისკენ მიდრეკილება, სტრესული მდგომარეობისკენ მიდრეკილება. თქვენ თუ არ გაძლიერდით თქვენს თავში, აი სულიერად, მორალურად თუ არ გაძლიერდით, ისე როგორ უნდა მიაღწიოთ თქვენ შანაფიქრს? ესე არ არის? ამიტომ არ გინდათ ბევრი ფიქრი.
ფიქრი და ასე ვთქვათ ჰორიზონტალურ მდგომარეობაში ყოფნა არაფერს არ მოგიტანთ, პირიქით. პირიქით უფრო დაგამძიმებთ, უფრო მეტ სტაგნაციაში ჩაგაგდებთ. Ამიტომ სასწრაფოდ დაუყოვნებლივ შეიცვალეთ კურსი და იმოქმედეთ. Და ვნახოთ აბა ჩემი რჩევების მერე, უბრალოდ ტაროს რჩევების მერე. Თქვენი მოქმედება. Თქვენი მოქმედება. Აი აქ ჩანს სიტუაცია, როცა ადამიანმა არ იცის როგორი მოქმედოს. Ეს უკვე სხვა თემაა. Ეს უკვე სხვა საკითხია, ეს უკვე სხვა თემა. Მე ახლა მოვიდან ოშოძენ ტაროს რომ დავიხმარო აქ. Და ჩავეძიო, თქვენი მენტალური მდგომარეობა მაინტერესებს, მოვალ ეხლავე. Დაგიბრუნდით და მოვიტანე ოშოძენ ტარო და მე მაინტერესებს აქ თქვენი. Თქვენი მენტალური მდგომარეობა, ადამიანის მენტალური მდგომარეობა, ვისაც მიდეკილება აქვს უფრო, აი რაღაცა ვერ გამოდის, სტაგნაციური მდგომარეობისკენ აქვს მიდრეკილება. Უფრო ფიქრისკენ. Ფიქრს, რომელსაც არაფერი არ მოაქვს. Ფიქრი, რომელიც უფრო ჩარჩენილია წარსულში და ნეგატიური აზრებია უფრო. Და ეს გავს უფრო ერთ ადგილზე ტკეპნას, მიწის ტკეპნას და რომელსაც არაფერი სიკეთე არ მოაქვს. Ეხლა მე მაინტერესებს თქვენი მენტალური მდგომარეობა. Სურვილი არის მომენტებში, რო თითქოს ნაბიჯები გადადგათ. Მაგრამ შემდეგ იწყება ისევ სტაგნაციური და აი თქვენი ნაბიჯები. ნაბიჯის გადადგმა გინდათ, მაგრამ არ იცით როგორ. სად წაგიყვანთ ეს ნაბიჯები? Ნუ არ იცით. ეს არის ადამიანი, რომელიც უბრალოდ დაკარგულია. Რომელიც ერთხელ რომ აცდა თავის გზას, უკვე ვეღარ პოულობს თავის ადგილს. აი ეს არის ტიპიური ის ადამიანი. Აქ სხვადასხვა წვლილი მიუძღვით თქვენს აღზრდელ მშობლებსაც, სავარაუდოდ, რა ოჯახშიც გაიზარდეთ. Აი იქ სავარაუდოდ თქვენ გეუბნებოდნენ, რომ თქვენ ამის გამკეთებელი არ ხართ, რომ თქვენ ეს არ შეგიძლიათ, რომ ის არ შეგიძლიათ, რომ არაფერი არ შეგიძლიათ, რომ სწავლაში არ ვარ გეხართ, იმაში არ ვარ. Მოკლედ თვით მოტივაცია. მოტივაცია თქვენ დაგიქვეითდათ ბავშვობაშივე. Და ეს არის სწორედ მაგისი ბრალი. Ან შეიძლება კაცრი მშობლები, რომლებიც უფლებას არ გაძლევდნენ, რომ თქვენი სურვილებით გევლოთ, ასე ვთქვათ. Ან და თუნდაც სკოლის დამთავრების მერე უფლება არ მოგცეს, რომ თქვენი სურვილით აგერჩიათ პროფესია, რაღაც აი ესე. Ანუ რისი თქმა მინდა? თქვენი სურვილების დაბლოკვა ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ნაბიჯზე. Ეს ჩანს აი აქედან. Სურვილების დაბლოკვა და სწორედ აი ეს მოყვებათ ახლა ინერციით. Უკვე ზრდასრულ ასაკში, როცა ადამიანი ვერ ნახულობს თავის გზას. Სანამ ვართ ცოცხლები, შეგვიძლია კიდევ გარდავქმნათ ჩვენი თავი და რახან თქვენ ამას გრძნობთ უკვე. აი ამ ყველაფერს რომ უნარო ხართ, რომ არ გაქვთ იმის გზის, თქვენთვის სასურველი გზის არჩევის უნარი. ეს უკვე ნიშნავს, რომ რაღაც აი ძვრების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, რომ შეგიძლიათ თქვენ, რომ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება. თქვენ გრძნობთ, რომ ხართ მიდრეკილი სტაგნაციისკენ, კი ბატონო, და რომ გჭირდებათ აქტივობა, ამასაც ხვდებით. Და რომ ისევ მაინც კიდევ ფიქრებისკენ გაქვთ მიდრეკილება, ამასაც გრძნობთ. ღვთისშეწევნა გაქვთ, ღვთისშეწევნა და ეს ტყუილად არ ჩანს. Სამყარო გეხმარებათ, რომ გააქტიურდეთ და გაწვდით იდეებს, გაწვდით საღ აზრებს, გაწვდით კიდევ იმის უნარს, რომ თქვენ დაინახოთ, რომ თქვენს წინ არის ცხოვრება და რომ თქვენზეა დამოკიდებული თქვენი ხვალინდელი დღე. ვნახოთ აბა შევეკითხოთ. შევეკითხოთ, რამდენად ხედავთ თქვენ ხვალინდელი დღის? Რამდენად გაქვთ თქვენ ხვალინდელი დღის იმედი? Ისე ზოგადად ვამბობ, ხვალინდელ დღეს. Რამდენად გაქვთ თქვენ ხვალინდელი დღის იმედი? ეს არის იგივე მუხტი. Რამდენად გაქვთ ხვალინდელი დღის იმედი? კი ბატონო, არის ხვალინდელი დღის იმედი. Მაგრამ რა ხდება, იცით? თქვენ მთლიანად დამოკიდებული ხართ სამყაროზე. აი რომ სამყარო ღმერთი დაგეხმარებათ, სამყარო დაგეხმარებათ და ასე შემდეგ.
Cați e ciobo de gmerțe une vo dar mer omișleo. Mert mă chice amuz zaha. Heli ganzrio, dă nașoele pe zic nebio. Azi iarari. Gmertiari cuenși, ho? Gmertiari cuenși, da. Imi s-a dus rom. Cuen gata orcet, irvelicși, sa girua cueni, azrovnebit, cueni gonebit, vimok medot, gmertva mokța, cueni ori heli, ori pehi, ori tvali, smena, șegznebebi, goneba, azrovneba, met iraguinta, ho? Ela peri mokța, imi s-a dus rom tavi gavitanot, imi s-a dus rom vicoț hlot. Gamoirenet, sașoalebebi. Gamoirenet. Da, nu mi se întâmplă să plebă strâns agnația și iți haurot. Vnahot, șem de grahteba, boloșe ghitua, razgircevt taro. Razgircevt taro. Când gaut perspectiva, rom, ai ragaza pe din ireba da ihenot, kindat ca ce not, tu zis monete via movida. Gaut perspectiva. Test cuenzia de amuc idebuli, ai am, pe din irebis, dat gomis, cuenz hovrebași. Ehlav nahot, memacus actriuli darom, romusat svegit hebe home radrozicit, ruca minda gavigo, tu esatuis pe din ireba, sadaris, antuaris, ansadmetua gacherili, zași asutcat. Vnahot, sadaris gacherili, ikneb game para. Ești bednire, pa ikneb tsarsulshi auqve. Gamoțvebebi, tsalkvesha dinebebi. Vnahot, aba shevekitkhot erti, tkventvis ra xteba. Ra xteba ra, ras ver itvalisinet, itvalisinet, ra geshlebat tskhovrebashi shevkhedot. Ese kif saubrobt ase temaze, rogor khedavt samqaro ekhla da risgan dagitsavt momavalshi. Tkveni samomavlo gegmebi. Ես կարգատ ունդա դավատրիալո, իմի տորո սորատ ունդա միտխրաս, միմ դինարով սաջարոգ աշլա, հատքնա ունդա, կարանդի աս վերգեով ունե պիտրոմ, ովոլ տկեն դագանձ է, աստրուլ դեպա ես ասի պրոցենտի տրամ դենատաց սաջարուա, մե վար Հոցակ խետավտ, ռոգոր խետավտ սամպարով էխլադա ռիզգան տագիցատ մոմավալշի, տկվենի ունար էբի, տկվենի ունար չվև էբի, նախոտ, նախոտ ռոգոր խետավտ տկվեն էխլադա, ծրի ուրի տարոմ, էխլադ խետ, ակաց եսի ամովիտա, ա Tukhen tan rogorč, aj es eho, marjuni vari gadakhrili, aj es. Marjuni vari gadakhrili da, rom aj kidev ragaca periodi iknebi tam sevdaši. Zogjer adamianebs siamovnebt, aj am sevdaši chovreba icit. Ragac nairat, da depresiaši chovreba, imitorom mat arakt interesi chovrebis. Մատ առա, իսին առարյան տակ ավեպուլը բիշեմուկ մետ է բիթատ, մատ առախալի սեպտ առապերի, խո, շելի բայս ադամիանը բի ունեն, իմ էտ գացրոյ բուլը բի, իրատ ծխորը բաշի, պինանսուրի վալսազրեսիտ, այդ բևրի ռամիս գամո, Նախոտ էխլա տկեն իմ տգոմարեովա մոմավալշի, ռգուր գամուստ որդեպա տկեն իմ տգոմարեովա։ Կիպատոնո, մոմավլիդան նախետ, մոմավլիդան մոդիս տկենի ուպրո մետի սի ձլի էր, գա ձլի էր էպա, ռոցա ադամիանի ակոնտրոլեպս թավի սիտուացիաս, ռա սիտուացիաշից իմ կոպեպա, է շելի բայգո սիտուացի, ան շելի բայգոս ադամիանի Հոմլսաց իմորջի լեպս բիրովնեպա, մոգետ մարջունի դան մոդիս, մարջուն արիս, այամ տարոշի մոմավալի, մոդիս, դա գիախով դեպատ, այ էս է։ Դուքենի գածլի էրեպա չանց, գիպատոնով, ռաս մոգի տանդ այս գածլի էրեպա, գիտխոտ, ռաս Ակ չանց նախետ
ეს ვაჟბატონიც გამოჩნდა, შეყვარებული, ესეც მოდის, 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 მომავლიდან მოდის და გიახლოვდებათ. Გიახლოვდებათ, რაღაც შეიძლება შერიგება მოხდეს, შეიძლება ახალი ურთიერთობის დაწყება. Ai ესეც შეიძლება. Ახალი ურთიერთობის დაწყება ან შერიგება. Da, ნახოთ თქვენი კმაყოფილება. Როგორ ხედავთ სამყარო ეხლა და რისგან დაგიცათ მომავალში თქვენი სამომავლო ჩანაფიქრი. Ნახოთ თქვენი კმაყოფილება ამ სიტუაციიდან. Ხო, რაღაცა სამშვიდობო მხარეს გადიხართ, ესეც მოდის მომავლიდან. Ანუ რაღაცა ფიქრიანი წარსულიდან გამოდიხართ და მიდიხართ მშვიდობიანი მომავლისკენ. Da, ეხლა მე მაინტერესებს, როგორ ხედავთ სამყარო ეხლა და რისგან დაგიცავთ. Აბა ნახოთ. Რისგან დაგიცავთ? Როგორ ხედავთ სამყარო ეხლა? Კარგად ხედავთ. Ძალიან კარგად ხედავთ. Თქვენთან მოდის, აი კიდევ, სულ ყველა, აი მარჯვნიდან მოდის, აი ნახეთ მომავლიდან მოდის. სიხარული, აი ესე, გასწორდება და მოვა. ნახეთ. Აი ეს სამივე არკანი წამოვიდა მარჯვნიდან. Ჩეკეთეთ ეს ეს და ეს სუყელა ყველა მოდის აი მომავლიდან ნელ-ნელა ნელ-ნელა გადმოტრიალდება სუყელა და მოვა მოგიახლოვდებათ აი ესე ეს არის სამი არკანი თქვენთვის და შუაში კი თქვენ ხართ ადამიანი რომელიც აკონტროლებს სიტუაციას და შეიძლება კონკრეტულ ადამიანსაც ვნახოთ ახლა მე მაინტერესებს რას მოგიტანთ თქვენი სიტუაცია. Არა, ჯერ უნდა შევიკითხოთ თქვენი სამომავლო ჩანაფიქრი რა არის. თქვენი სამომავლო ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ. Შეიძლება თქვენი სამომავლო ჩანაფიქრი სულაც არ მოხდეს, მაგრამ ვნახოთ აბა შევიკითხოთ და სამყარო სულ უფრო უკეთეს გთავაზობდეთ. Აბა ვნახოთ თქვენი სამომავლო ჩანაფიქრი. Წყალქვეშა დინებები. Კი ბატონო, თქვენი სამომავლო ჩანაფიქრი. Თქვენ კარგს არაფერს არ მოგიტანთ. Ასე რომ სამყაროს ენდეთ. Სამყარო უფრო კარგს გთავაზობთ. გამოწევა. Აი აქ ჩანს გამოწევაში, გამოწევის ზონაში ჩანს ესეთი სიტუაცია. Კოშკი. გეცოდინებათ ალბათ, რასაც ნიშნავს კოშკი. Კოშკი არის რღვევა. Ანუ რასაც თქვენ გეგმავთ სამომავლოდ, თქვენი ჭკუით, თქვენი გონებით ეს ამოიგდეთ თავიდან. ეს თქვენ კარგს არაფერს არ მოგიტანთ. Და აბა ვნახოთ სამყარო რას გთავაზობთ. ისევ ამოვიდა გამოწვევის ზონა, რომ თქვენ რასაც სამყარო გთავაზობთ, ორი ვარიანტი იქნება. ამ ორი ვარიანტიდან ერთზე უნდა შეჩერდეთ. Და რაც მოგიტანთ ის ერთი და სწორი არჩევანი უნდა გააკეთოთ. Ეს ერთი, ნახეთ. ნახეთ რა ჩანს. აი. ერთ-ერთი ვარიანტი მოგიტანთ დიდ ბედნიერებას. აქ ამოვიდა ტუზის მონეტები. Ну, ეს შეიძლება წავიკითხოთ პირად ურთიერთობაშიც და აგრეთვე მატერიალური კეთილდღეობის თვალსაზრისითაც. Ტუზის მონეტები, რაღაცა იწება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა კარგი, კარგი პერიოდი, ბედნიერების პერიოდი. ნახეთ აი იქ არის გზა და ამ გზას გაყავხართ თქვენ რაღაც აი თითქოს მწვერვალებს იპყრობთ რაღაც დღეს რომ აი სიზმარში ხართ საერთოდ ისეთი რაღაცა მოდის მომავლიდან ოღონდაც მიყევით ინტუიციას თქვენი გეგმით არაფერი არ ჩაიდინოთ თქვენ გეგმას მიყავხართ კოშკამდე და ამიტომ ფრთხილად იყავით სანამ გადადგავთ ნაბიჯს გულ შეეკითხეთ და რაც შეეხება თქვენს გეგმას ათაჯერ აწონ დაწონეთ. Იმიტომ რომ თქვენი ჭკუით ცოტა არ მომწონს მე თქვენი გადადგმული ნაბიჯები. ეს ოშო ზენტაროშიც ამოვიდა. თქვენი გადადგმული ნაბიჯები არ მომწონს. და აბა ვნახოთ კიდევ კონკრეტულად შევეკითხოთ, დავაკონკრეტოთ თქვენს გადადგმულ ნაბიჯებს სადამდე მიყავხართ? ნახეთ, თქვენს გადადგმულ ნაბიჯებს მიყავხართ უსიამოვნებისკენ. მარცხი. Და ამას მოაქვს თქვენთვის მხოლოდ ნერვიულობა. Da, სამყაროს რჩევით რომ იმოქმედოთ, სად მიხვალთ? Სამყაროს რჩევით, დიდება უფალს, ამას შეხედეთ.
Parveli angelozebi. Parveli angelozi, nahet. Samqaros parvelobis kveshkhart. Amitom zalyan gtkhovt ar shegeshalot sanam impulsurat rames dagekmavdet. Asjer gazomet da ertkhel gajerit. Ais betnieriba modis tkvenke. Tsarmateba mraval mkhrivi tsarmateba. Shegezliat daskrinot cheinakhot. Da ara marto es. Minda gachvenot kidev randomime arkani, romelits ari ertkvari programa tkventvis. Ikneba, imito ro tkventvis amovida. Ai es uke es kho daskrinet. Erti tsamit. Sadere, ai es. Nakhit. Ai kho metkven mogazodebt, gachvenebt or programas, anu Taros arcanebiscan șemtgar or programas aps, zalian didi mnișnuloba amas, titeul arcani șeițavs unicalur programas, unicalur informațias, da qovel matgan șeuzlia tkveni tsxovrebis șețva. Ai ese davsvat. Ai ese. Ეს შეგიძლიათ დასკრინოთ. Და ესეც შეგიძლიათ დასკრინოთ. Აი ესეც შეგიძლიათ დასკრინოთ. Მატერიალურ კეთილდღეობა, ღვთისშეწევნა, სამყაროს თანადგომა. Ai să te iau, ce-i trevandeli, taros gașla, tkventvis gaishala taro, aze temaze, rugur khedavt samqaro ehla, risgan dagitsavt momavalshi samqaro, da tkveni samomavlo chanapikri. Ramdenat gagimartlebt tkvens chanapikrshi da ramdenat gagimartlebt samqaros mier shemotavazebul, ai am ragats variantshi, rasats samqaro shemoktavazebt. Ასე რომ იმოქმედეთ ინტუიციურად, გულს შეეკითხეთ, გულს ამაში თქვენ დაგეხმარებათ მედიტაციური ტექნიკა. განმარტოვდით ცალკე ოთახში და თქვენს გულს კითხეთ, რას მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი და უკეთესი ვარიანტი, რა შეიძლება იყოს. დახუჭეთ თვალები, მოეშვით, არაფერზე არ იფიქროთ და მოვა, ინფორმაცია მოვა. Და აი ამ გზით იმოქმედეთ, ამ კურსი შეიცვალეთ, იმ კურსით იმოქმედეთ. აი ესეთ თქმა მინდა, იმიტომ რომ ძველმა კურსმა, ძველმა გზამ თქვენ ისეთი არაფერი არ მოგიტანათ, უკმაყოფილების გარდა. მოკლედ დავასრულეთ ჩვენ ახლა ეს საუბარი ამ თემაზე. თქვენთვის გაიშალა წრიული დარო. თქვენთვის გაიშალა აი ეს დარო. თქვენთვის გაიშალა ეს დარო. Da, gaishala, oșoțen daro. Ai sami dasta. Iko tkventan, tkven sinashe. Gamoxatet tkveni madlireba videos kvemot daazgabet. Es madlireba autsilebilia. Pirvel rikshi tkventvis rom ai asruldes da imushaos am programa. Darostvis rom upro zusti igos tkventan mimartebashi. Chemtvis rogorc samotivatsiot da daros arxis tsarmateba gavitarebistvis. Რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. Იქიდანვე იმ აპლიკაციიდანვე დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და დავთქვათ დროს, საათი და იქიდანვე მოხდება ონლაინში ვიდეოს არით პერსონალურად ტაროს გაშლა. აა და შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ასეთნაირად გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.